კაკი სამომებით მეგობრებო, მე ვარ გია, სანამ დაგიბრუნდით მომდევნო ვიდეოთი. სანამ ვიდეოს დავიწყებთ და სანამ რაღაცა გავაგრძელებთ, მინდა გითხრათ რომ ვართ უკვე 4000 გამოუწერეს, რისთვისაც ძალიან დიდი მადლობა. ამიტომ თამაშდება აი ეს უჯიგრესი სტატითეები, აი ესეთი სტატითეები. ეს არის ლურჯი კანტით, ამაქვს ასევე ყვითელი კანტით. წესები არის უმარტივესი, უნდა გქონდეთ YouTube-ი, Instagram-ი და TikTok-ი ამოწერილი ჩემები. და ეს ვიდეო უნდა გქონდეთ დალაიქებული. დახწერაში უნდა დაწეროთ ვიღებ მონაწილეობას ჰეშტეგით, რა. და მქონდათ მიაწერეთ თქვენი საკონტაქტო, Instagram-ი, TikTok-ი და რამე მასეთი Facebook-ენ თუნდაც, რა. ხო, დღეს ჩვენ დავარეაქტებთ Tyros და Totos Battles, ესე ვთქვათ, PvP Flows Air Arch-ზე Season of's, რა. კარჩე, ესენი არ ვიცი ხა რა ვთქვი რა, მაგრამ ოკეი რა. დავიწყეთ რა. მე მგონი საკაიფო იქნება რა, ბრა. დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი უეჭველი რა, იმიტომ რომ ძალიან კაი ვიდეო იქნება, იმედია. ხო. ხალხო, მოკლედ ვიდეო თუ გაჭედავს, ანუ ჩემი სახე თუ გაჭედავს, ანუ ვიდეო თუ გაჭედავს, დიდ ბოდიში გიხდით, იმიტომ რომ Windows-ი ახალი გადაყენებული მაქვს და არ მაქვს რაღაც დრაივერები და ისინი დაყენებული რა. უი ხო, და რა უნდა მეთქვა რა? ვისაც სათითეების გათამაშებაში, ანუ ვინც სათითეების გათამაშებაში, ვა. ვინც სათითეების გათამაშებაში მიიღებთ მონაწილეობას, ცდეთ რომ რენდომზე არის. და ანუ როდესაც გათამაშდება ეგ და 7 სექტემბერს გამოვლინდება პასუხები, კი არა, 7 სექტემბერს დასრულდება 8 შენცრაში გამოვლენ პასუხებს, რა და შემდეგ უკვე მივაწვდი, თუ თბილისია მე თვითონ მივაწვდი, თუ თბილის გარეთ არის რომელიმე რეგიონში, გობგზავნი ფოსტიდან რამით რა. ხო და უნდა გითხრათ რომ ვინც გათამაშებაში არ გისურთ მონაწილეობა და უბრალოდ გეზარებათ ეგეთი რაღაცა, შემიძლია შემოგთავაზოთ ჩემ საიტზე გადახვიდეთ და ხუთლარად მაქვს ეს კონკრეტული სათითეები ჯერჯერობით, ისე ღირს 7:50. 25%-იანი ფასაკლება მაქვს და ამიტომ გამოიწერეთ ავსულებად და შეიძინეთ, იმიტომ რომ ძალიან კაი ხარისხია რა. ორი ფერის მოხჯერ, ლურჯი და ყვითელი. გავაგრძელეთ. კაი რეკლამებს გადავახო. გახსენი კარი აი აჰა, მოიცამ. ესე იგი, ოზი, პატო. ეს რუსია, ეს რუსია უკვე დავიმახსოვრე. ეს კო, ის არის კოა, იასნა, ეს ტოტა და ტარტი ისა. ტაირო და ტოტო რომელი არის? ეს არის PvP Flows Season of Battle. შევკრათ ხაური! მოკლედ მეგობრებო, ეს ვიდეო ძალიან ჭედავდა და დიდ ბოდიშს გიხდით. შეიძლება ხანდახან ჩემა კამერამ გაჭედოს ხოლმე, ინტერნეტის ბრალია ეს. ხო და მოკლედ, რას თავარია ხმა ისმის და ცოტა თუ გაჭედავს ვიდეო, დიდი არაფერი, მაპატიეთ ამერთხელ და მომავალში გამოასწორებ აუცილებლად რა. და დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და გათამაშებაში მიიღეთ მონაწილეობა, პასუხი გამოვლინდე პასუხები და ისა რა ქვია, გათამაშება დასრულდება 7 სექტემბერს. ეხლა კიდე გავაგრძელე ვიდეო, იმიტომ რომ ძალიან კაი ვიდეო გამოვიდა. მიჯერე პროსტა რო ვარჭედავდა ეს ისე კაი ვიდეო გამოვიდა და უფრო MC ჩემ გახელ მარჯვნივ დოტო AKA მუქთა იცი ვინც ვარ ბეიბე MC ჩემ გახელ მარცხნივ მოიწვი Porto Franco, kibe, masa chemkena itsevsneba, sheni tavi me mekutnis kho da argichav kmenas. To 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 da dormuze ra. To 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 da dormuze ra, da uka kairche misezi rogor dageza ra. Tairo boys. Zadwa. Ragatsa khvtebi ro zan pizdeci raundi gvelodeba ra, da imedia. იმედია კაი რეაქტი გამოვა რა ყოველ შემთხვევაში. ცოტა კამერას ჩამოვწევ. აჰა, წავიდა. არა, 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 ეგრე არა. მე ვიკითხე, მზად ვარც. პირველი რაუნდი, MC, ჩემ გახალ მარჯვნივ. ინა პროდი. ეი. არის მენა? ეი, ეი, ეი.
ახლა მეორეში სატანა ჩადის ნახე ესე ხუების თავის ატყლა დადის ფანტაზიორებში კატანა გადის ხსნის უწევს სისხლის გასხმანა გადის ეი მიყურე ვარ ამაგარი ერთი ფლოუ და ოპონენტი აქ აღარ არის პატარა თაირო თუ პატარა გამისე გული როგორც დავს კატამარანი ბიჭო კოას რეაქციებზე ბიჭო პროსტო დააკვირდით ეხე კოას მერე რა ხარვესები და აბონენტი ვაკეთები შე რომ ვერ გაიგე იაკი ცოტა უხარხული ამ მომენტი მარა დავდე ფლოუ აქ და ვერავინ ვერ დადომედი ასე იზახიან წარმატების ავტორები ქორ გაგიმართებს კიდე უნდა სადომედი ამერიკას ერთი შტაბილაზე ჩამოვედი ჩავატარო და ზორვითი სამუშაოები ვხედავ მე სხვა ორიენდება წყალში ნაღმებს ფაქტია არავინ არ ინახნებს უთხარი кейს და იცოდე შენც აი კი უფრო წიგნი არაგი მაღლებს თუ გონი ვარ ნიკი არ გინდა ფლირტი აქ შენი ფასი სუ არი გაპიკი თუ კარგი მაგ ფლოუ და კარგი მაგ ბიტი შენ გებს ავიღვან კაპიტან ფლინტი ეს არის кайფი ცოტში კაი რიტმებში განძი არის მიზნებში უკი როგორც კანტონა ფლინტი კარიბის ზღვებში და მე კარგები მგონი სუ უგზოთ მე შემილია ტონით რო გუზო ო ასე რეაქციები მინა ჩემი მარტო ჩემი პატარა რობინსონ კრუზო ბიტი ნამედანი სვალებად ისე შედაი სამცეთა დაუბედავდი შენ ვერ აყვები თამაშიდან მალე გადი უნდა წავარ როგორც კლაუდიას მარმელადი აქ ვერავინ ვერ იქნება დიდხანს ბოსი პარაზიტები და უხოცები და დიდხლა ფოსი მისი თავსი და დავესხავის დაროდის შენ სია საჭირო მის მადონის პირველის გეყო ვერსი მარა ადაირა ფიზობს ეს კონგრესი იგი ჩეო ემსი მე კანება სკერზე დეცრო ეს ვიდი ნახევარი სარგაკ ბაკბერო ესი დავდივარ მე და თამდევს პროგრესი გვაკნები ბიცე შენ როკნესი უკვე დროაზე დაიწერო SOS-ი არ ვარ გაფლოუ არც შვიტრის როზები შკერვასა გაეშვფლი ან კიდე დაეშვი ძირს მე თუ წავაგებ ფოხშენ თუ წააგებ თვალებში წვიმს გუთნი შენ უარი შეშვირებს სერემე მუარი როგორ უნდა დაგევასოს მე ნურავი ეს ფსევდო ინტელიგენტუალი ამბობენ ისტის რინგი ვაკახავ პედების დიდი რიგი მაღაზი არ ეშვება ტიპი ტლიკის თვითონ აიქი უარ ტინკი ვინკის ადგილი ფეხებთან დაბლა ძირს არა კრეატიული თაობა მაგრამ წინს ამბობენ ვიღაცას პარავს ტილოს ბევს არ ამბობენ უბრალოდ პარაზის სუ ხარაქტრო ხადა ვერ ხვდები შეგეშალა რო სცენაზე ფეხსები ცხოვრება რთულია სტრესი და წნეხები გაბულინგებენ უკანა მერხები გაივლის დრომალე MC თუ არა და გახდები მოლარე ვერ ახარ მტერი და ვერ ახარ მოყვარე წააგე ისე რომ ვერავინ ვერ აღარ თოვანე ქართულია კიდე იადაკი ჩავშავდე ხეთ მგონი თუ რა ჯიზეს ძმებო ძმებო ეს რა ხდება ერთი წამი სანამ გავაგზელებთ კლუბ კიბეს მინდა ბოდიში მოუხადო იმისთვის რომ ცოტა ქვემოთ ჩავედით ჯიზეს! აგ რა ხდება ძმაო? ჯიზეს! ეს პირველად ხდება ძმაო ჩვენსი ვენზე რომ ცოტა ქვემოთ ჩავდივართ რა? ღმერთო ჩემო, რა ლოურაიდი ბეტლი მოგდის? აუ ეს რა მაგარი გოგოა ძმა. აი აი ანუ ეგრევე ანუ აქ რო გაიხედა გამოიხედა ყველამ ანუ პირდაპირ აი ეს ჩანს ეგრევე რა. ები ხუმრე. შენ უხარ მან ჩანს იყრული ვიღაცა როზი ხარ. ნუ So. Okay. Sad word. პირველი რაუნდი. MC. აირო. ხელმარცხნივ. დავატორმოზოთ. ეგრევე მუხამი რაუნდი ერთი და უნდა გადაიწვას კიბე ჰუ გონია დღეს მაინც ახლოს სიმაღლეზე მარა ჩაკემტროვა კიბე ჰუ თითქოს მარტო საიღებს აჭირდება დიდი სიფსნე ჰუ სისხლი დაიღვაროს მიზანი ჩემი და მიზანს აი სიტყვები რომ დავიწყდა შეიძლება ქულა დააკლონ მაგიტო ლობდა მიგდებარ ბატურული კილო და მაინც კიდა რო გატკინო იარაღი მომწაფინო თოლია ჯონათან უნდა ვიფრინო გადაგიფინო ფლოუტი ვერ მიპასუხებ და დალიეთ რამინა არ გაწყვევინო დაიწყო ვიკინგის კინო დღეს არის ბოლო სერია რო დავამთავრო ექსაკა ვიცი რო ჩემი ჯერია ვოუ მოვედი და გამატარე შენი სახელი გავთალე გოზირები და ბატარი არაფერი შეგისია მე ორ მაგარ ჩაბატარე ეხლა დაგფრინო თონება მხოს ნუკა გიგვირდება ჩემი ეგრესია შენი ბაზარი მე სუ არ მომწონს გამისანი კაცა მე ვიწვი რასაც მიდა ამ ჩემ ფეხებს ეგ თუ არ მოგწონს მე არ დაგასალ პატორა სახით იყურება ამას შეხედეთ ძმა ანუ მაგარი როჟა შევისანო პიზე ჩემი ფლოუსიკი ვინ მოიგებს რა თუნა ფიქრისა ფლავი რიპით ქერას ვერ მიხვდით ვად გამნაფისხარა თუ ასო ხუჭავ მაინც ხედავ მათემატიკოსი ტაქსის მარტი მამრავლებად ვინ უნდა გამტესტოს და უსმევ ტესტავდი და თან ტესტავდი ტოტოს ტესტავდი ბები ამას კაროლი ფეის კარ ფეის მაღალია დონე და მაღალია წნევა დღეს აქ თოლი ვერ დაძნება ხანძოლი ტოტო გაჩნება მარა მე ვიგზენი გავთვალე ეგეთ და დავაფსო თავზე ეგრევე ჩაიფლება მოხოდი იმედი თო მიგებდი ვარა იმედები მოგიკალი გესიბრები ევრი ნაიქია ნაიქნიო ხელები მადი პომოშენი თავი ვერასოდეს ვერიგები და ნაიქია არ მოგაფერები ხოდა კაცი ესახე თამადა ფანჩ ფანჩია ბერკოტე სიმთი ხარ პიტი ხარ უნდა დეკხედო და გამისტორე მიმიკა თონუ მირის ტილოს ამნების ვერს მიუ
ანუ ზიზარბაზის ვერდი მუქთა კეთის არ მასობით ხვები გრამი გაგ თუ შეხარ კოლეშა პიგძლიო როცა ვიღო მანი ბაკი ვით გაგიდან შეთავიგებ რომ მოიგე უნდი მეთ გამოიღე ტაიგო ბოის მაგუთი წამოიღე მოურგერ როლი მოგიგემ ტონი და გადერ გოლი და მომიგონ რო ხალხი ჩემგან ელოდება ქენი მორმორ თამაშობ ხისტათან არ ვიღებ ფოლს თან პლიუს გაგიდან გოლს დაგიმთავრებს ამით ნოლს კეისარი გადავლახავ რუბიკონს შენ ვედავ იდგია კათან ვერ მკლავ დაიღალა ეს ხალხიც უკვე ტექსტი ისავლე და ნუ ჩედავ სათქმელი ბევრი და ვერთქვა პანჩი პანჩი თავს ხედგავ საშინელი მაგ ბრეიკდაუნ მენტალური შესახეს უხედავ მომიყვანეს და მანახეს მოედი და დაუმთავრე ჩემი დევიზია გავსონი ვიდი ვიცის ხოშენ საწაუბით გაიჭიდე შურიმი და როგიციო მიდიცადე დაემბონე ნიკის მართლამი და დაგეხმა რო ხოდა მომედი საჩუქით მოგიტანი აპარატი პირის ვერ მისვის შედეგზე ძალიან მოდური ბიჭი და დაკარგა აქ მასივსის ბუმ დაკარგე და თან თავის უბლა ჩენი და ხვა კარავის უნდა სამისტოლიკოლია და სამისტოლია ენაგებმე ვადუ მართლა კრუხარ ვამხელებდი მარა არ წაიღოს ჯერჩათოს ტექსტი და იზე პიროს და მერე ეს ვერსი გამოიღოს დამაგაი ვა! გამერთო ჩემო, აგ რები ხდება. ბათუმი, ძალიან დიდი მადლობა ამ ენერგიისთვის. თქვენი საკუთარი თავებისთვის შექმენით ხმაური აუცილებლად. Let's go! მეორე რაუნდი! MC, შენ გახელმარჯვნივ! Эй, Кана поет ма бавше строфи гирста харджос Ми амас ники слоу им бавш ахчопс Ме вар МС, МС ромелец ритма сартмопс Ми тхари ам хело паши чем тан вин гасахлос Эй, хайпис тине бак мудам хелаус Эпсе... Эзэ на исия бичо? Да патара гофила мартла Эпикан цирулэ пи эдзэ бэн кура дгэбас Уи, ара Sorry, ენა ისე არ ყოფილა მაგათიეთ. ტიპებში ვახევინებ უკან ყველა სანამ იძიებენ ვინ პირველმა უყურა ცხრა კუდა მელას. ჩემ ადგილზე სხვა ბევრი ამჩევდა მდუმარებას. ვაკეთებ პოხუიზე, მარა მაინც უმაღლეს კლას. მეძახი ამ პოხუის მე ვირჩევ უნდათ დელას. ბიტი არ არის ერბაგი, მარა გუთავს გელას. და მე ვარ შენი მდევარი და ით ესე დაირო ისევ წაგების დღე არის უფონტო მუქარები იმენა მზიარტი ბეთლ რეპი კი არა და წარმების თეატრი სისხლი გიდუხს მარა ვერ ხარ ბასრი ეჭვი მაქ რო ქვედა სასვალს ისევ დღესაც გასვრი და მე ვამბობ რო არა და არ აქვს ამ თეატრს ფასი რამდენიც არ უნდა მხვიდო უდგები როგორც დიათასი ეი როჟების კერო აქ ისევ მოდაშია ჩემი ფლოუს ფონზე ოპონენტი თითქოს კომაშია განა გამიჭირდა რა ანუ უკანა ფონზე მიდის ასეთი რაღაცეების გაკეთება და ანუ ვინ მე მამიხსენით რა პონტია ასე არ ვარ ვაფშე მეგანა ისევ მომაში ვა და ხო ანუ ეხა ჩუმად რო ვარ იმას არ ნიშნავს რომ პოდრაც დებილი ვით უზივარ და უსმენ ანუ რაღაცებს ვიაზრებ მე ეს რა და ანუ პროსტა აზრზე არ ვარ რა ვიბაზრო ფანჩები და ლაინები და რაღაცა ეკეთები რომ აზრზე არ ვარ ვაფშე რა არის მაგიტო პროსტა ჯერ ვამუღამებ ნენელა რა პროსტა ვამტკიცებ რო 30-ით კიდე ფორმაში ვარ შემილია გასხამარ არ ითმას ფხოვს და მუსი ეს არის ხარისხი და აქ შენ დამას მოხვდა ტუზი რითმის ხელოსანი ჯაზე როგორც სპორტაკუსი შენ ხარ პროსტა სცენის ბიჭი პროსტა ფუსი ბიტი უწავს აიჰედებს და მე ბიჭო ქავი ბედებს კარი როგორ დაგიკეტეს მიდი ხიე თავი კედებს ნახე როგორ ჭამა მხედებს პილები და ფაი მედებს ვამჩნევ ხოხობს და გედებს მარა ისევ ხნავი მედებს იყიდებ ყლეზე რასაც რო სამინდება ამაზე ჭყვიანი ვარ მოთან მოწადინება გაელოდე და ეს ბათლი რო დაიდება შენ უნდა გასხან მე უნდა მასხან ხოტბა დიდება არ ვიზებირებ ტექს ვაძლევ ბავშვებს საზე პიროს წინადლობა მოუხადე ბინოს ეი, ვინ იფიქრებ და ასეკნა გავს თუ შექმნიდი და ახვიე რითმის შექმნა კარგად თუ ვერ იცი რა ბიჭი ხარ მომიყევი აბა უცებ მიდი ფიქრო ბაბა უსებ ხალხს არა ხალხს აბა უსებ დიდი ეი ხარ MC იმიტირებული ატომს ხორცნი ვისაც უნდა ინფიცირებული ჭამოს ხორცი ზე ვადობ სტოპით არ ვარ და ჰათბილიში დააწვები ავტოსტოპით რომგელ ომებს დამახვედრეს რაღაც კუნტები ვიღებ ამ ქალაქს გადავტენე კატაპულტები მე ვარ აქ კუპიურა შენ პატარა ხურდები შენ არასოდეს შემნაირა ფესვად არ დაბრუნდები მეგა არ გაგიკვირდეს თუკი თუ მივეცი მიკროზე შენი ფავორიტი სტუდიური MC boy Awaken to a world of wonder in Final Fantasy 14 online
Jesus. ჩუმად ჩაძინებია ბაუშზე და არ გამიხვიძოთ მანამდე მოუყვებია ამ ფაუს ვეფიქვებები ჰეიტით შენი ფანები როწერენ თურმერბი ლილუმაქ ვერ გავკაჩავ რეკვესტში მწერენ ხოდა გეუბნებით რომ მე ტოტო ვერ მომწამს და ვინც მე კომენტარში მიკმინა პირში ჩაიდოთ ფილილე ტოტო ძალიან მაგარია ლუბოის მომწამს ხოდა თუ მომწამს მე მაშინ გადახეჭოს კარგად ტოტო დასახვეწი თამაში და ბუბიძე ბაგავს ხოდა დააგდე ტრაკი ჩემთა თავს უნდა კარგავ ლოგოპედი ჟიურიში ტოტო ეს ვიშებხდა და იქნე მითხრა თქვენ ჩემპიონს რა გამოარჩევდა და იქნე მართლა ფიქრობდით ეს მე რო დამაგდებდა და თუ ეგრია განახებს როგორ ვუნერ გავსევდას და ტექსის ვერი სწავლე კარგად ეგ ფანჩების გამაზე იქნებ დაგავიწყდეს ხელის მოკლებების გამაზე მე ვერაფერი დამხლის მიდი მთელი დღე მაბაზე ეს ხალხი სწორად ვერ მაფასებს რომ მინდა დავფასდე უხ გაღვიძებია მუფასარა და მიკვის პირველი რაუნდის მერე რო სუნთქავს თუ კი არ მოკლა პირველმა მაშინა გიწევთ მუხამს და კარგად განახებთ მეთქი შემცნება მოსე მაყუც გავყოფდით ზურად შენ არ იმსახურებს მობას და არც მოგიგდებ ხუდას მაშინებს პოლიციით მომიგზავნის ჯაშუშებს კამიმ და წრამეჩებს იქით კი ვაფში არ გავუშვებ შენ თუ ვიკინგი ხარ მე ბაჯით გავხუნე ბარი ეხლა ჩავშლით ემას დახჯი თავს ეკატენი კარი ხელსა კეთარ ჩამოგარწმევ მე არ გეგონო კამი ეს წესლები რო დასლაობენ აქ ჩემია ბრალი ვერ ვიმეგობრ კოას კოას რეაქცი ასე შრე იმენო პიზდეცია კოა ჩემი სავსია ნავი ხოდა ნელა ამრაუნში მოგიტანენ ის გასატეხები ხოდა მომიდი ენა გატეხნებ თუ ზობი გადები ფენიქს ამბიტებს ბაჭები ვთენ და იხე უკან გავწესლები მოკლობებს მერე ვიძებნები ვიძე დამიყანეთ ყველა მტერი და მე გონებას გადავტენი კაი კაი ნუ და კარგე ფენი ცოტაც ვიცი მალე დამნებდები ვოუ ადროვ ჩემი ფლოუ არ მიყვარ ხის ხორცი აი კო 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 ბიზნესი და აგო იმეს პირდაპირ მგლის ხახაში მოუშვეს ვინ არის ლიდერი და ვანახებამ დიდ ბაუშებს ხოვეს გაუში გაუში მე კი ვიქცენი გემო ჩემი სამი თუ არ გიდობ და მინდა რომ ქცემო შენი კარიერის თვალფასი ერთი ტრეკის დემო მაგ და ისე გაჭამო ფერასოს ვერ მოინელო ვასავლიდოდოს ბაზარ ცოტა მოუკლოს გადაგიული თავზე და მე ვერავინ ვერ მომთხოს მარტო მაშინ გავუშვებ გამიჩოგოს და მთხოვოს ვიკინგი მოყალი ვირთხა და ვუფრნეს ოროს ვასავლიდოდოს ბაზარ ცოტა მოუკლოს გადაგიული თავზე და მე ვერავინ ვერ მომთხოს მარტო მაშინ გავუშვებ გამიჩოგოს და მთხოვოს ვიკინგი მოყალი ვირთხა და ვუფრნეს ოროს ბიზნესი იყო ესეს. კარში, არ დაგასპოილერებთ არაფერი, ნაყურებიც არ მაქვს და ჩემი აზრით მოიგებს ტაირო რა. ეს ტიპი, აი ეს ტიპი ხო ტაირო არის და ტაირო მოიგებს ჩემი აზრით, იმიტომ რომ ისეთი ისენი აქვს, რა ქვია, ბეთლი აქვს, რომ უეჭველი მოიგებს, ანუ ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში და იმედია მოიგებს. აი წინაზეც რო თქვი ბანიზე, რომ ბანი უეჭველი მოიგებს თქო რა, იმედია აკას ეგრეა, იმიტომ რომ წინაზე ბანი მოიგო და ეხლა იმედია ტაირო მოიგებს რა. Сэдвард Бэтлис боло раундებისთვის. Несаме раунди. MC, чем гахел марджунив. Упромети хмаурит. Эй. Эй, эй. ისე ძმა პინოს საღოლე, იმიტომ რომ ძალიან ბევრ ბიტს აწყობს. აი, რასაც ამოღამე წინასაც 3 ბიტი ააწყო, ეხლა 3 ბიტი ააწყო. წარმოიდგინე, ყოველ ერთ ვიდეოში 3-3 ბიტს რო აწყობს, ცოტა ისეთი თემაა, რა ძალიან დამღლელია. და საღოლე. დახურე პირი ენაშია, ჩერენ უღარ შვები, არ გიხდებარები, როგორც ექსტალინის სულაშებ. ე
დახურე პირი ენერგია ჩერებუღაშვები არ გიხდებარები როგორც ექსტალინის უვაშები ნოლი კრეატივი კოფი ფეის სუპავშვები ნუტყნავ ტვინსაიდანაც გამოხვედი უკან შედი როგორ აკეთო ფლოუ აზე არავინ არის ამიტომაც ამ სფეროში ვარზე ადამიანი შვები ორიგინალს იმიტომ რომ ასე მაგარი არის ზუკნებს ზურვა თითქოს მე ვიყო ასე მაგარიანი აგრესიული ხარ ალბათ ქონდა რთული ცხოვრება ანი პარავ სტილს და ჭრის ფული გროვდება პლაგიატორობა ესე თუ გისწორდება ბარემო ბარემ მაინერიც ქურდის ქურდი ცხონდება უკვე ჩანს რო გა ია შენი მადა ასევე გაუმაცღარია შენი მთელი ბანდა და დეკის სცენაზე და ყურადღება შეგიყვარდა არაფერი არ გაქვს ზეპირი მეხსიერების გარდა მე ვარ მიკროზე მაშინ შენ უხტოდ ხდები მომიგდეს თაირო და მასას ტიკად ვუსორდები რეპში შენ ხარ უშნო გედი ულვაშები უშნო ხედი შენ თუ ლოგოპედ შეეცი მე შევეცი უფრო მეტი ეი სიტყვა გარით მე და რაღაც გააძრე ეგ ჯერ არაფერს არ ნიშნავს მაინც არახარაზე მიხედე და მეტი სიტყვა აღარ თქვა სხვაზე სანამ არ შეიცვლები თვითონ როგორც კახა კალაზე ეი თელ შენ ქრუს მე ვეძახი ხროვა ტურებს ამ ტიპის ვაფშე ვერაფერი ვერ გავიგიანო რა რას ბაზრობს როგორ ბაზრობს ვაფშე აი რო შენ კარგი ხარ ეგ ხროვა მოგატყუებს მე ხოძე ვარ თუ არა ეს ფლოუ ხალხს უახურებს შენ შეახუნებს შენ შენ ურახუნებს ეი სიტყვა გაძეცეცეცეცე და ყოფილ ვარ მოცილი ხოთა დღეს გაჩვენებ ვისგან უნდა მოიპარო სტილი გასართობა თუ არა კარგე გონო შენი მტერი ამ თუ იმ სპორტში ვარ ყოველთვის დედის ერთა და რა ხარ ფულში ისევ შედეგებს ელისერი ბათუმის სპორტში შემოვდივარ როგორც კრეისერი თუმცა არ ვარ დიდად მოყვარული კურორტის ვერ შემაჩერებენ მუზანი აღვარა თუ მომდის დიახეს მე ვარ ხასიათზე მუდამ ხუმრობის და ნუ იბოხებ ხმას არ მჯერა შენი ბრუტალურობის თავის გასაკაჩად მოსული არის დაზაბული და ნერვებზე თითქოს ზორსული ქალი ჯობია მოიმკო დარუნო როგორც აპოსუმი თავი მაინც აგებდი დღეს რო სულ არ მოვსული ესა თავის გასაკაჩად აქა მოსული არის დაზაბული და ნერვებზე თითქოს ზორსული ქალი ჯობია მოიმკო დარუნო როგორც აპოსუმი თავი მაინც აგებდი დღეს რო სულ არ მოვსული ყავი ვა. არჩე ძალიან ცუდი რაღაცა იყო, ანუ ძალიან ცუდი არ იყო, მაგრამ ბოდიში, მაგრამ ეს ტიპი არ არის ჩემი სტილის პონტი რა, ანუ იმიტომ რომ ვაფშე, ანუ რამდენჯერ სამი ბეთლი ქონდა და სამივე ჯერ იმის არის შეეშალა რა, სიტყვები. და თაირას კიდე ერთხელ შეეშალა მარტო პირველში. აი, უბრალოდ სიტყვა არასდროს თქვა. ვა! სად ვარ ბოლო რაუნდისთვის? ბოლო და პიზდესი ნახოთ, ამა. ჩემგან ხელმარცხნივ შევკნათ ხმაური! იმედია რაღაცა ძალიან პიზდესი ექნება. აქტავარ თანყარად არ ვიმალები ჩანوار ნუ მაშინებს დემონებით დემონი ვარ თავად თუ გინდა დაგაბაზონ მაშინ მოემზადე კარგად ჩემი ათამაში ჩემი ათზე მიხოთ უკეთ შემოთხედული ფაქაო თვალებში გიყურებ ნაგავს ხედავ ტოტონელელა კარგავს თავს ხელს ვერ მკრავ ბებრები თამაშიდან გამყავს კლავამ ბიძეთან ბიძე იგავებს ყובה გიოქ ხოვრა ნახე ამ სულხანში ეხლა მაყუც აგახებ უკვეცა გარდი უნვაში როცა ბაზარი წევს მაყუც ჩემთვის მეტოკე პარში კალთას არ გაფარებ თავს დამ დავრებშავ პარკში თან ისევ უპერავს ნაკლაცის რუეს ქტენის თავში ხოდა წამიდარი ფიქრო გადამეყარო გზაში მას უნდგეს ჰაერი ჭუჭყით და თავი არ დავკარგე როცა მოშივდა ძახლებს მე მოვედი და ფაჭამე სუსტი რო არ გავთელო ეგ უფრო სემა მასავლეს მარა თაირო ბიძია სასაზის ხლებს აბაცებს მე ისევ დამავ დამავში მე ტვირდი მაინც გაჭმევ ფანას აპორიგენებს გავყრია კეთ ჩემთვის გავშლი კარავს ფლოუ გაყინა მაცი ვარ მაშინ ის საცავ
ხმავს როდა განახოთ ვინდებს შედეგს და აქ ვის ხვას ბაძავს აქვთ გავარ თან ყარად არ ვიმალებივ ჩანვარ ნუ მაშინებს დემონებიც დემონი ვარ თავად თუ გინდა დაგაფასონ მაშინ მოემზადე კარგად ჩემი ათამაშ ჩემი ათესები ხოდე უწესოდ შემოდიხეთ პარკავ მერე გამიტა ხოარ გაგიტა სამოგონებებმა დაგასვენებს ამოუწები წოდას დავისვენე და ეს კუაც მურა ჩენ გასვენე ეი ეს იყო ბავშვაში მიხდი რა უტვინო არის შასი რო ხალი დაგდაუშვა ტექსტი ვერ ისავლე და როგორ მომიგებ ამ ხალხმა როგორ დაუშვა თქვენ გინდათ მოგვდიათ მე გავისვი შენ გაგფერი არა სორად მე აქ სორად დაგიხსნი შენ გაგ ამბიცია დიდი ამბიციებს აგიშლი თუ დავზეთ დავკარგე კონტროლი შესისში ხელს გავისვრი როცა წაფაგე ნიკისთან მე კითხებოდე რას მივხვდი მე ვამბობ უნდა დაასრო მათგან სწორება სამიზნის ტოტო ჩემ სამიზნეს დადგას კარკალებს ვერსად გამირბის ეს ხალხი ფრმად იყურება არ ვუყურებ თქვენ რას იტყვით მე მგონი აქ არ უნდა ვიდგე შეკითხვა სად არის ნიკი და სად არის ფანი მაგრამ ემში ერი გლადიატორი და ჩემგან ვერ დაგიწავს იზოდე ფარი რაღაცა გექნება საქმელი შენს და მოგვისმენ მიდი უფროსო ანა რა გადავიფიქრე მაინც მოკვდები ხო და ძაღლი ვით მოკვდ შებოზო აქ გავარ თან ყარად არ ვიმალებ ჩანვარ ნუ მაშინებს დემონებიც დემონი ვარ თავად თუ გინდა დაგაფასონ მაშინ მოემზადე კარგად ჩემი ათამაშ ჩემი ასესები ხო და უწესოდ შემოდიხეთ ორი და ეხა ისევ ნიკი პისი გზელი ენაკმენა არა სორად ხო და ვხურავ ხურავ კარში დავით ფარსი ბაზარი და ნიკი საქვე გადავხურავ თქვენი კამერები გადაბრუნდა ოა ბიზნესი კაცია ჩემპიონი ნიკი სლოუ მარა ჩემი აზრით არის პროსტა ტინკი ვინკი მე ჩემს ათქმეს ვამბობდი ფასუხა და გაგვნახოთ ფლელობა აღმოსავლეთ ექსპრესში კიბესთან ახლოს შენ ვეც მარტივა ყოთ ისე თითქოს ვაგდებდე კოინს და გვამზე სისხლის აბაზე რა გიყო თაირო ბოი ბრავო ძმანო, ეს იყო პიზდეცესი რაღაცა. ძალიან მაგარი იყო. კაი, ახლა შეფასება მაინტერესებს. როგორ მოგეწანათ ბეთლი? რიჩი, ორივე არტის ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რაც გააკეთეთ, იმ ენერგიისთვის, რაც გვაჩუგეთ, იმ 10 სანტიმეტრისთვის, რაც ქვემოთ ჩაგწიეთ, მართლა გენიალური იყო. ბათუმი, თქვენი ხმაურია დასტური იმისი, რომ ამ ბიჭებმა მაქსიმუმი გააკეთეს. მოდი ყველაზე ცუდი მომენტი ალბათ ყოველთვის ყველა სპორტში აი ეს მომენტი მაგრამ კარგი არის რომ ჩვენს გვერდზე ყოველთვის ჩვენი ძმები გიჟი ადამიანები ძალიან დიდი ხმაურით და დიდი სიყვარულით თეიჯისთვის შევკმნათ ხმაური ოპა სალამ მეგობრებო პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა თქვენ რომ აი ესეთ არაორდინალურ გარემოში ეს პროფესიონალურად იბეთლავეთ და ძალიან მაგარი პრეცედენტი დააფიქსირეთ რომ სცენა ჩაინგრა თუ რა თქვია. მე რაღაც ნოუთები გავაკეთე რა, იმიტომ რომ ისე მაგრა იბეთლავეთ და ისე ვისი ამოვნე რომ მინდა და რომ რაღაც დონეზე ჩამეშალა რა. შენ დააფიქსირეთ ატო, ანუ ზოგი ვერ ხედავს ტოტო. ზოგი ვერ ხედავს ვის მიმართავ ხოლმე და ტოტომ დააფიქსირა ძალიან მაგარი პრეცედენტი რომ ესეთი ლეიდბეკ პერფორმანსით გამოიწვია ის რომ ხალხი ოვაციებით ეგებებოდა შენ ლაინებს ბაუნსობდა კიდეც და ცოტა პრეცედენტი არის თავიდან ცოტა მინუსად ჩავთვალე ის რომ შენ რაღაცა აგრესიებს არ თავდი შენს ფლოუებში და უფრო რაღაცა აბაუნსებდი მაგრამ მივიღე როგორც ეს არის შენი სტილი და შენ აირჩიე რომ შენს სტილში გებეთლავა. რაცა ძალიან დასაფასებელი. პირველ რაუნდში თაირომ რაც გვანახა პერფორმანსი ეს იყო ძალიან მაგარი შესრულება. ფანჩლაინები თავიდან ვიტყოდი რომ ტოტოს ფანჩლაინები მიჩნდა და ტექსტი, მაგრამ შენ ისეთი დალაგებული და ისე შეხვდი და მოახერხე რომ ეს ყველაფერი ძალიან მაგარ დელივერისთან შეგეზავებინა, რომ ტაინგრა ახაურობა ძალიან ვისი ამოვნო, ძალიან კარგი იყო პირველი რაუნდი ჩემთვის წაიღე შენ თაირო. მეორე რაუნდში რა ხდებოდა? მეორე რაუნდში ერთადერთი რის გამოც შენ ჩემს კრიტერიუმებში რაღაცეებს დაგაკავდა იყო ის, რომ თითქოს მასალა არ დაამუშავე რომ თაიროზე გელაპარაკა და ისეთი ვერსი იყო რა, აი უფრო რაღაც უბანში გაფრისტაილებულს გავდა. არ ვიძახი რომ სუსტი იყო, ძალიან კარგი ვერსი იყო, მაგრამ თითქოს ბეთლს არ შეესაბამებოდა. იგივე როგებაზრა სხვა ბეთლში შეიძლება მორგებოდა სხვა
გამომსვლა. ეს ძალიან ძერსკია. და მაგრაუნდში შენ ქონდა ძალიან კარგი სქემები, თაირო, აი ეს დაზე რო აბოლოვებდი, ძალიან გემრიელად აბაუნსე და არ ჩამორჩა მაგას ტექსტი. ეგ არ მახსოვს. მეორე რაუნდით ჩემთვის წაიღო თაირო. და მესამე რაუნდში ტოტომ ძალიან გემრიელად იმენა შეგვისრულა. მე ვკაიფობდი ტოტოს ბარებით, დარბაზით ვკაიფობდი დარბაზი როგორ კაიფობდა ტოტოს ბარებით. და აი მაგ ლეიდბეკ ფლოუთი წაიღე ეგ რაუნდი მიუხედავ ჩემთვის. მიუხედავად იმისა, რომ ტექსტი გავიწყდებოდა რაღაც, მაგრამ ისე ორგანულად იდექი აქ, რომ აი ჩემთვისში ეგეც გეპატია რა. ძალიან კაი იქნებოდა ირისის მოგვესმინა ის გამაზული ბარები. მაგრამ მაინც ძალიან ვისიამოვნებდა. და თაიროს ქონდა რაღაც აცდენები ტექნიკური, რომელიც ნუ კაი იქნებოდა რომ არ ქონოდა და ტექსტშიც აი იგივე მასალას იმეორებდი რა, მეგონა რომ რაღაც ახალს შემოიტანდი, მაგრამ ნუ ძალიან ვისიამოვნებდა ასე. მესამე რაუნდი ჩემს წაიღო ტოტო. მადლობა. ოკეი, პირველი ხმა თაიროზე. Yes. ჩვენს ძმას გიო რუსიას შეუკვნათ ხმაური. ეს რა გიჭირავს ჩემო ძმაო? ქარვა? შემოგევლი. გამარჯობათ მეგობრებო, კიდე ერთხელ. ძალიან მაგრად მევასება ტოტო შენი punchline-ები, შენი line-ები. მე ვთვლი, რომ ერთ-ერთი ყველაზე უნიკალური სტილისტიკა გაქვს, ზოგადად ტექსტის, წერის და ლირიკის. აი, ნუ ძალიან მაგარი იუმორის ცნობა გაქვს. და ეგეთი იუმორი და ეგეთი ფანჩები ძალიან ცოტა ადამიანისგან მომისმენია. თუმცა, გადავალ ახლა flow-ზე, კი ადა უფრო flow-ით დავიწყებ. კი თქვა came რო ეს შენი flow-ა და რაღაცა და მეც მესმის, მაგრამ მე ველოდებოდი რომ მაგ შენ flow-ში და შენ vibe-ში უფრო მეტ ჩატეხვებს გააკეთებდი, უფრო მრავალფეროვანს გააკეთებდი. ეგრევე სამივე რაუნდზე ვლაპარაკობ, იმიტომ რომ იდეაში ეგ სამივე რაუნდში დავამუღავე. პლუს ტექნიკური ხარვეზები იმ მომენტში, რომ მეორე მესამეში გავიწდებოდა. თაირო, შენ ძალიან მაგარი flow-ები გაქვს, ძალიან გაიზარდე. ის რაც იყავი ნიკისთან, ნუ სადა დედამიწა, ახლა მე მგონი სრულიად სხვა არტისტი ხარ. ეგრევე სამივე რაუნდის ეს შევაჯამები და შენ მოგცემ ხმას და ვეცი წესი თაირო მოიგოთ მა. ესე ხდება რა, ჩვენს გიშკაც flow flows პროდიუსერს, ესე ვთქვათ, ადამიანს, რომელიც ჩვენს მუსიკაზე პასუხისგებელია, იმ ბიტებზე, რომელიც ჭკუიდან ქშლით და რომელზეც ხტუნაობთ, პინოსთვის შევქმნათ ხმაური უფრო მეტი. აბარა! გამარჯობა ყველას. პინო მაგარია. თაირო მოიწველი მოიგო, მაგრამ მე მაინც ჩემ აზრს დავაფიქსირებ რა. პირველ რიგში დავიწყებ ახალგაზრდისგან. თაირო, წინაბედთან შედარებით ანუ 100% ზრდა გაქვს რა, გინტ ფლოუში, გინტ ტექსტის მანერში, წერაში, ყველაფერში ვაფშე 100% ზრდა გაქვს. აუცილებლად უნდა გააგრძელო ეგ. კაი, ეხლა გადავიდეთ ბეთლზე რა. წერის ტექნიკით ტოტო უეჭველი ლიდერობს რა, წერის ტექნიკით რა, მაგრამ ამის სტეიჯზე გაკეთება ცოტა პრობლემას ქნის ხოლმე რა. ხო, მართალია. ჩემი აზრითაც არ გავაგრძელებ რა, ხან გადაწყვეტილება უკვე მიღებულია. ჩემი აზრითაც მოიგო თაირო. მაგრამ აუცილებლად იმსახურებს ეს კაცი, ამიტომ ჩემი ხმა ტოტოს. აი, მოწა. გამერთმანი. თაიროსაც შეუკვნა ცოტა პატარა. თაიროსაც შეუკვნა პატარა ხმაური. ჩემი ძმა. ძალიან დიდი მადლობა ორივე არტისტ იმისთვის, რაც გააკეთეს. ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ შენს პერფორმანსში შრომა, დაჯდომა, წერა, ვარჯიში ეთყობა ამ ყველაფერს წინაბეთლისგან მართლა და ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ ამდენ შრომობ. ტოტო, მადლობა იმისთვის, რომ
მე ესე ვიცი ძმავესა, შენი ფორმა, შენი სტილი და მადლობა რომ ამ სტილს ისე ინარჩუნებ, რომ წუწუნიდან სეზონების წინ წუწუნიდან მოვედით იქამდე რომ ის მოკლედ ხო მაპატიეთ ვიდეო ბოლში გამეთიშა და მეგონა რომ ვიღებდი რეალურად და თურმე არიღებდა. ხო და მოკლედ ბოლში დიდ არაფერს არ ვამბობ, უბრალოდ ვამბობ რომ გამოიწერეთ არხი და ალაიქეთ ვიდეო და გაჩაერთეთ გათამაშებაში რა. მოკლედ შევეცდები რომ მომავალში გამოვასწრო აუცილებლად. ეს იყო ჩემი ინტერნეტის ბრალი ამჟამად, იმიტომ რომ ინტერნეტის გამო მიჭედავდა და გადაღებაც ინტერნეტის გამო მიჭედავდა, იმიტომ რომ რაღაცა კადრები უნდა რაღაცები. ხო და შემდეგში გამოვასწორებდა აუცილებლად და კომენტარებში დაწერეთ ეს რა ქვია, ვისაც მონაწილეობა გინდათ, იცით რაც უნდა დაწეროთ კომენტარებში და თუ არის კიდე ვიდეოს ახლიდან უყურეთ რამოდენიმე წუთი თავიდან და ლაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და ბოლოს მე ოუნტროს აგიტოებ რა. დავედი.